Შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი და ელჩი ორი განცხადება ჩიკაგოს სამიტის წინ. საქართველო მიაღწია მნიშვნელოვან პროგრესს, თუმცა ის ჯერ არ აკმაყოფილებს იმ დონეს, რომელსაც კანდიდატ ქვეყნებს ალიანსი უყენებს. Ამ შინაარსის განცხადება სახელმწიფო მდივნის მოადგილემ სენატში გააკეთა. ფილიპ გორდონის გამოსვლას ჯონ ბასის განმარტებები მოხდა, თუმცა არსი ერთი და იგივეა. ჩიკაგოს სამიტზე საქართველო ნატოში მიწვევას არ მიიღებს, მაგრამ ალიანსის კარი მისთვის კვლავ ღიაა. NATO-ს წევრები ჩიკაგოს სამიტზე ალიანსის გაფართოვების შესახებ გადაწყვეტილებას არ მიიღებენ. ეს განცხადება შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ფილიპ გორდონმა კონგრესის სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. NATO-ს წევრები ჩიკაგოს სამიტზე ალიანსის გაფართოვების თაობაზე გადაწყვეტილებებს არ მიიღებენ, თუმცა ასპირანტ ქვეყნებს გაუგზავნიან ნათელ მესიჯებს გაწევრიანების მიზნების მიღწევაში მხარდაჭერის თაობაზე. Gordonis განცხადებას მოგვიანებით ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში ჯონ ბასი Facebook-ის საკუთარ გვერდზე გამოეხმაურა. Philip თქვა, რომ იმის მიუხედავად, რომ მესამეტი ტექნიკურად გაფართოვების სამიტი არ იქნება, იმიტომ რომ ამ ეტაპზე არც ერთ ახალ წევრს არ დაეგზავნება მოსაწვევი, ჩვენ ვრჩებით გაფართოვებაზე ფოკუსირებული და ღია კარის პოლიტიკის მხარდამჭერი, ვიდრე ოდეს მეუყოფილვართ. სახელმწიფო მდივნის თანაშემწის განცხადებაში მოულოდნელს და უჩვეულოს ვერაფერს ხედავს ზურა ბაბაშიძე. Საქართველოს ყოფილი ელჩი ნატოში მიიჩნევს, რომ საქართველო ბალკანეთის ქვეყნებთან ერთად ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციის ერთ-ერთი ყველაზე რეალური კანდიდატია. Დადებითი ელემენტი აშკარად ის, რომ საქართველო ფიგურირებს ბალკანეთის სამ ქვეყანასთან ერთად, როგორც ასპირანტი ქვეყანა. საქართველოზე ისაუბრა დღეს ანდრეს ფოგრასმუსენმაც რადიო თავისუფლებისთვის მიცემულ ინტერვიუში. ნატოს გენერალური მდივნის განცხადებით, ჩიკაგოს სამიტზე ალიანსი აღიარებს საქართველოს პროგრესს ნატოში ინტეგრაციის გზაზე. Საქართველო მონაწილეობას მიიღებს სამ ძალზედ მნიშვნელოვან შეხვედრაში. მართალია ჩიკაგოს სამიტი არ იქნება გაფართოების სამიტი, მაგრამ ჩვენ აუცილებლად ვაღიარებთ საქართველოს პროგრესს, რომელსაც ეს ქვეყანა აღწევს ბოლო წლებში. საქართველოს სულს ჩვენ ვაღიარებთ ძალიან მკაფიოდ ჩვენს დეკლარაციაში. ალიანსის სამიტი ჩიკაგოში 21 მაისს გაიმართება. ასპირანტი ქვეყნებისთვის უკვე ცნობილია, რომ ნატოს გაფართოების საკითხი ამ სამიტზე არ განიხილება. ჩიკაგოს მთავარი თემა ავღანეთის ISAF-ის ოპერაცია და ამ ოპერაციის 2014 წლისათვის დასრულება იქნება.